ეს არის სოფლიოს უდიდეს სპორტებაზე ფაშისტზე გამარჯვების დღე, მინდა მიულოცო ეს დღე ყველას, განსაკუთრებით ჩვენს ვეტერანებს, მინდა უსურვო მათ ხნეობა, ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე და კიდევ ერთხელ ეს არის უნიშნულოვანესი დღე ისტორიაში და ამ დღეს ულოცავ ყველას. მთელი მსოფლიო ზეიმობს მსოფლიო ბოროტების ფაშიზმის დამარცხებას, მაგრამ ამ ზეიმში და ამ დღესასწაულში მთავარია ის ადამიანები, ვინც იბრძოლა. მთავარია ჩვენი ასაკოვანი თაობა, ჩვენი ვეტერანები, პენსიონერები. ამიტომ დღევანდელ დღეს, გარდა ზოგადი ზეიმისა, არის დღე, როდესაც უნდა განსაკუთრებით დავფიქრდეთ, რას ვაკეთებ ჩვენი ასაკოვანი თაობისთვის, როგორ უადვილეთ მათ იმ ძალიან რთულ პირობებს, რომელშიც დღეს უწევთ ცხოვრება. ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ეს არ იყო თითქოს სამამულო ომი. ნამდვილად სამამულო ომი იყო, გამომდინარე იქიდან, რომ 300,000 ქართველი შეეწირა. ჩვენი მამაკაცების 12% შეეწირა ამ ომს. ჩვენი გენოფონდი ამან მაშინ ძალიან დააზიანა. ეს ადამიანები იბრძოდნენ არა ნამგალი დაუროსთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის. პირველ რიგში მინდა ყველას, პირველ რიგში ომის ვეტერანებს, ვინც დარჩა ცოცხალი, მათი ოჯახის წევრებს, ყველას აბსოლუტურად მივულოცო ეს ძალიან დიდი დღე. 9 მაისი არის ფაშიზმზე გამარჯვების დღე და ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ არასოდეს არ უნდა დაგვავიწყდეს იმ ადამიანების ბრძოლა, თავგანწირვა, რომლებმაც თავი გასწირეს იმისათვის, რომ სოფლიოს ეს შავი ჭირი თავიდან მოეშორებინა. დღევანდელი დღე არის მოკლედ ენით აუწერელი სიხარული, რომ მოესარი ამ დღეს მერთმა მოაჩვენეს ჩვენ ახალგაზრდებს, რაც ჩვენმა თაობამ განიცადა ჯვარისერია. მადლობა ღმერთს, რომ სიწნარე და სიმშვიდე. ეს ნაიპერი იყო ომიანობის დროს. თავისუფლები არ დარჩა, მშვიდობა არის და ყველაფერი კარგად არის. ამაზე კარგი რა იქნება.